სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. წმინდა მამათა სწავლებანი ეკლესიის დანიშნულების შესახებ და ჩვენი დამოკიდებულების შესახებ ეკლესიის მიმართ. ეკლესია ქვეყნის ზეცაა, ხოლო ეკლესიაში აღსრულებული ღმრთის მსახურება ანგელოზებრივი მსახურებაა. ამიტომ ეკლესიაში ღმრთის მოშიშებით უნდა შევიდეთ. არ ვიხმაუროთ, არ ვისაუბროთ და არც ამ ქვეყნიურ საზრუნავებზე ვიფიქროთ. ღმრთის მსახურები სახი არიან თავად ქრისტესი, ანგელოზებისა, ქერუბინებისა, სერაფიმებისა, მოციქულებისა. ტაძარში ცოდვათა განწმენდის საიდუმლო სრულდება. მოგზაურებით იყავი იმ ადგილას, სადაც შენი სული ყოველგვარი სიბილწისაგან იწმინდება, სადაც ღმერთს ურიგდები, სადაც სული ჭეშმარიტ სიცოცხლეს პოვებს. საეკლესიო ღვთისმსახურებას ტაძრის გარეთ შესრულებული ვერანაირი ლოცვა ვერ შეცვლის. როგორც მაცხოვარი ბრძანებს, სადაცა იყვნენ ორნი, გინდა სამნი შეკრებულ სახელისა ჩემისათვის, მუნ ვარ მე შორის მათსა. ქრისტიანმა საპატიო მიზეზის გარეშე წირვა ლოცვა არ უნდა გააცდინოს. ტაძარში ღმრთის მსახურების დაწყებისას უნდა მოვიდეს და დამთავრების შემდეგ წავიდეს. ეკლესიაში წასვლისას შესაბამისი განწყობა უნდა გქონდეს. გზაში სასაუბროდ ნუ გაჩერდები. ტაძარში მოწიწებით იდეგი. დაუკვირდი, რას კითხულობენ და რას გალობენ. თუ რაიმე ძალიან არ დაგჭირდა, გარეთ ნუ გახვალ. მლოცველებს ნუ შეაწუხებ. აქეთ-იქით ყურებას ჩურჩულს მოერიდე. ღმრთის შიში გქონდეს, ეკლესიაში მოსვლის მიზანი გახსოვდეს. თავად უფალი აკვირდება შენს გონებას, აზრებს, როგორ ეძებ მას მთელი სულითა და გულით, თუ უხალისოდ, უგულისხმობ, თუ შენს გულს მოდგინებას დაინახავს, გამოჩნდება და საკუთარ თავს გამოგიცხადებს, შეგეწევა, მტრებისაგან გიხსნის, გაგამარჯვებინებს. ანგელოზები და წმინდანები ჩვენი საუკეთესო ერთგული მეგობრები არიან. ისინი ხშირად მაშინ გვეხმარებიან, როცა ადამიანებს ჩვენი დახმარება არ შეუძლიათ. საჭიროა შრომა, გულმოდგინება, სიფხიზლე, ყურადღება, ღმრთისადმი დაუცხრომელი ლოცვა. ვინც ღმერთს მთელი არსებით არ შეიყვარებს, სიყვარულით არ განიწმინდება, ცათა სასუფეველს ვერ დაიმკვიდრებს. ეკლესიაში მადლის უფებს დაუკვირდით მის ღმრთის მსახურებას, ლოცვებს, საიდუმლოებებს, წესებს. ეკლესიის სულით გამსჭვალეთ სხვა შემთხვევაში თქვენს პიროვნებას ამ სოფლის სული ბოროტების სული მოიცავს. ცოტაა ისეთი ადამიანი, რომელმაც კარგად დაიწყო და კარგადაც დაამთავრა. მიზანს შეუფერხებლად მიაღწია. ბევრი ლმობიერი გახდა, ზოგი ღვთის მადლს ეზიერა, ზოგიერთმა ზეციური სიყვარული იგრძნო, მაგრამ ბევრმა მათგანმა ვერ გაუძლო ბრძოლებს, შრომას, ეშმაკის საცდურებს. ვერ იტვირთა ღვაწლი თავისი სუსტი ნებისყოფისა და ამ ქვეყნიურ სიამეთა სიყვარულის გამო და ამ სოფლის ჭაობში ჩაედგო. ეს სიტყვები შეიძლება ითქვას სამწუხაროდ ღვთისმსახურთა მიმართაც, რომელთაც გულმოდგინედ დაიწყეს მსახურება ღმრთისა.
შემდეგში კი მოუკლეს წირვა ლოცვას. მოხდულის უპირველესი დანიშნულება ის არის, რომ მსხვერპლი შესწიროს ღმერთს, ანუ ხშირად აღასრულოს წმინდა ლიტურგია. და როდესაც ღვთისმსახური დაიწყებს მიზეზების ძებნას, რომ არა წიროს, უკვე აქედან იწყება მისი დაშორება ღმერთისაგან. მიზეზს ეშმაკი უამრავს გამოაჩენს. ასევე ეს სიტყვები შეიძლება მიუსადაგოთ იმ ადამიანებს, ვინც სტიქარით ემსახურებიან ეკლესიას. არიან ან მნათენი, ან წიგნის მკითხველნი, ან მგალობელნი. კარგად იწყებენ ემოციით. მრავალი წლის მანძილზეც ემსახურებიან ღმერთს. და შემდეგში ეშმაკი, რომელიც მუდამ ჩასაფრებული ამა თუ იმ ადამიანის დასაშორებლად ღმერთისაგან და ეკლესიისაგან მძლავრობს მათზე. და ძირითადი საშუალება ეშმაკს რა აქვს? ის რომ ადამიანს თაუნერგავს ღვთისმსახურებაში მონაწილე ადამიანს, რომ დაიღალე. ეხლა მოდი შენი საერო საქმენი აკეთე, ოჯახი გყავს, მიხედე. და ასე ნელ-ნელა წყდება იგი ღვთისმსახურებაზე. ვეღარ იცლის იმისათვის, რომ ღვთისმსახურებაში მონაწილეობა მიიღოს. ასე შორდება იგი ეკლესიას და შემდეგში ღმერთსაც. და სულ თავის მართლებაშია. მიზეზებს ეშმაკი უამრავს აძლევს იმისათვის, რომ თავი იმართოს, რათა ეკლესიაში ღვთისმსახურებაში მონაწილეობა არ მიიღოს. ამიტომ ამაზე ყველა უნდა დავფიქრდეთ, როგორც სამუდელონი, ასევე ის პიროვნებები, რომელნიც გამოგირჩიათ მოძღვარმა იმისათვის, რათა ემსახუროთ ტაძარს, მიიღოთ მონაწილეობა ღვთისმსახურებაში და ასე საქმე ეყოთ ღმერთს. რადგანაც ეს ძალზე დიდი პატივია. როგორც მღვდლობა პატივი დიდი, ასევეა დიდი პატივი ღვთისმსახურებაში მონაწილეობაც. და ასევე შეიძლება ეს ითქვას მათ შესახებ, ვინც საეროვნი არიან, დადიან ეკლესიაში მრავალი წლის მანძილზე, თუმცა ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით გავაგრძელებთ საუბარს. დიადი ენით აუწერელი და შეუცნობელია ღვთის აღთქმული ქვეყანა. ჩვენ გვჭირდება რწმენა, სასოება, ღვაწლი, გვჭირდება ჩვენს ცოდვებთან ბრძოლა, ძალისხმევა, ქრისტეს მცნებების შესასრულებლად. ამის გარეშე ვერც ერთ სათნოებას ვერ მოვიპოვებთ. ღმრთის მსახურებისას თუ ჩაფთვლიმა ღმერთს დახმარება შესთხოვა. უფალიც თავისი მადლით დაგიფარავს. გამოფხიზლდები და ლოცვებსაც მოისმენ. გიყვარდეთ ღვთის ტაძარი, ნუ დააკლდებით ღვთის მსახურებას, რადგანაც ვინც ღმერთს წმინდა ეკლესიას შორდება იღუპება. წმინდა ეკლესია უფლის მცნებების, მისი სწავლებისა და საქმეების ერთგული მცველია. იგი თავად მაცხოვარმა დააფუძნა. და ეხლა ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, ის გამოც ადამიანი შორდება ეკლესიას. ანუ როგორც მას ეკლესია უწოდებს, ვერცხლის მოყვარეობა, ანუ იუდას ცოდვა. ვერცხლის მოყვარეობა მხოლოდ ფულის სიყვარულს არ გულისხმობს, იგი მუდამ ქონების შეძენას ესწრაფვის. ვერცხლის მოყვარე მხოლოდ ის კი არ არის, ვისაც ბევრი აქვს და სხვას არ უნაწილებს, არამედ ისიც, ვისაც ძალიან უნდა რომ ბევრი ჰქონდეს და გამუდმებით ამაზე ფიქრობს. ვერცხლის მოყვარეობა სასიკვდილო ცოდვა. რა ისარგებელ ეყოს კაცსა, უკვე თუ სოფელი ყოველი შეიძინოს და სული თვისი იზღვიოს. ფულის მონა ქრისტეს
ჭეშმარიტი მონა ვერ იქნება. ვერცხლის მოყვარეობა იუდას სოდვაა. ვინც ღმერთს სათნო ეყოფა, გაჭირვების ჟამს უფალიც დაეხმარება, ხოლო ვისაც თავისი სიმდიდრის იმედი აქვს, იგი მასთან ერთად წარწმუნდება. ვერცხლის მოყვარეს მხოლოდ სახელი აქვს ქრისტიანის. სინამდვილეში ის კერპთაყვანის მცემელია. გსურს იყო მდიდარი, მაშინ მეგობრად ღმერთი გყავდეს. ღმერთმა დაგიფაროს, რომ შენი ქონება უფლის, ღმრთის მშობლის ან წმინდანების შესაწირად დაგენანოს. ფრთხილად იყავი, ქონება წარსაწმენდელად არ გექცეს. სიხარულით განაბნიე იგი უფლისა და წმინდანების შესაწირად. თუ გულში სიძუნწეს გრძნობ, შენს თავს უთხარი, ქრისტია ჩემი სიცოცხლე, სიყვარული, ჩემი დაულევნელი სიმდიდრე, საზრდო და სასმელი. მტკიცედ გწამდეს, რომ ცხოვრება ფული და საჭმელი კი არ არის, არამედ ადამიანთა ურთიერთსიყვარულია ღმრთის სიყვარულის გამო. გახსოვდეს, რომ ღმერთი სიყვარულია, ეგოიზმი მხოლოდ საკუთარი თავისთვის ცხოვრება, ეგოიზმი მხოლოდ საკუთარი თავისათვის ცხოვრება დავივიწყოთ. ძუნწი უფლის მტერია. ყველა ქრისტიანმა, განსაკუთრებით მღვდელმა, ხელგაშლილობით უფალს უნდა მიბაძოს. და ეს შენი ტრაპეზი უფლის ტრაპეზივით ყველასათვის იყოს განკუთვნილი. წუთი სოფელი ჩვენი დროებითი მოღვაწეობისა და მოგზაურობის ადგილია, სადაც ყველაფერი ღმერთს ეკუთვნის, ხოლო ჩვენ განსაზღვრული დროით მოგვეცა განსაზღვრული საჭიროებისათვის და ამიტომ ზედმეტი უპოვარებს ერგებათ. თუ ბევრი გაქვს, დახარჯე, თუ არ გაქვს, ბევრს ნუ დააგროვებ. გულმხილავმა ღმერთმა კარგად უწყის ჩვენი სიძუნწე და ანგარიშიანობა. ამიტომ უფალი გუპირდება, რომ განკითხვის დღეს საზღაურს მხოლოდ იმის გამო კი არ მოგვაგებს, რომ მშიერი დავაპურეთ, წყურვალს ვასვით, შიშველი შევმოსეთ, ავადმყოფები და საპყრობილეში მყოფნი მოვინახულეთ, არამედ იმისთვისაც, რომ ადამიანს ერთი ჭიქა გრილი წყალი მივაწოდეთ. ამის შემდეგ განა შეიძლება ჩვენი გულქვაობისა და სიძუნწის არ შებრწყდეს. ჩრჩილი ყველაფერს ჭამს, კუბოსთვისაც ნუ შემოინახავ შენს ქონებას. მთავარი პატივი ამ ქვეყნად კარგი სახელის დატოვებაა. ადამიანები ღმერთის ნაცვლად მამონას ემსახურებიან. შრომობ, იშრომე, მაგრამ ბოროტ საქმეს ნუ ეშურები. წარმატებას ღმრთისაგან ელოდე და შენი ხვედრი უფალს მიანდე. ქრისტიანი ჩაცმა დახურვას არ უნდა გადახვეს. ვინც ძვირფას ტანსაცმელს გადაჭარბებულ ყურადღებას აქცევს, ის სიამაყესა და პატივმოყვარეობას ვერ გაექცევა. ღმერთი გულს უცქერს და არა ტანისამოს. გულმოწყალება მარხვასა და ქალწულებაზე მაღლა დგას. მოწყალება უპირველეს ყოვლისა არსებობს არა მიმღებთათვის, არამედ გამცემთათვის, რადგან ეს უკანასკნელნი მისგან უფრო მეტ სარგებელს პოვებენ. პატივმოყვარეობით გაღებული მოწყალება უკვე ნამდვილი მოწყალება არ არის. ეს ბაქიაობა და გულციობა. მოწყალება კეთილი ნებით, ხალისით, გულწრფელად, გლახაკთა სიყვარულით უნდა გასცე, ყოველგვარი ქედმაღლობისა და სიბრაზის გარეშე. ამდენად ეს ცოდვა, ვერცხლის მოყვარეობა, ხდება ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ადამიანის ღმერთისაგან დაშორებისა, ეკლესიისაგან დაშორებისა. რადგანაც სულ ფიქრობთ, ჩვენი გონება სულ იმას დაუყრია, რომ რაც უფრო მეტი
და მეტი გვექნება, მით უფრო და უფრო დაცული ვიქნებით. ამ დროს აი ხომ მოусმინეთ წმინდა მამებს და იცით სახარებიდან და რაც ასევე მნიშვნელოვანია, უდაო ფაქტია, რომ ერთ წამში მთავრდება სიცოცხლე. ერთ წამში და ღმერთი მოგკითხავს სამჟავროზე, ეხლა შენ სად იყავ? შენ საზრუნავებზე ფიქრობდი და იმას გულისხმა ყოფდი, რომ სად რა აკეთო იმისათვის, რომ დაცული იყოს შენი ხვალინდელი დღე, თუ იმაზე ფიქრობდი, ცხონდები თუ არ ცხონდები. ადამიანი უნდა ფიქრობდეს უპირველეს ყოვლისა სულის ცხონებაზე. ამისთვის დააფუძნა ღმერთმა ეკლესია. და როდესაც ამას წდები შენ მიწიერი საზრუნავების გამო, ის იმედი უნდა გქონდეს. რა იქ ქონება გაგხვება, სახელი გაგხვება? ვერაფერი. ხო ეს მარტივია და ყველამ კარგად ვიცით. ვერაფერს ვერ წავიღებთ იქით. ასე რომ შევეცადოთ, რომ კიდევ და უფრო მეტი გულმოდგინებით ვიარო ბაზარში, დავესრულოთ ღვთისმსახურებას, შესაბამისი კურთხევით აღსარების შემდეგ მივიღოთ წმინდა ზიარება, ვილოცოთ, მარხვა დავიცვათ. დაუკვირდით თუნდაც, ხომ ესეც ძალზედ მარტივია. როგორც კი მოწყდები ადამიანი ეკლესიას, აი თუნდაც ერთი კვირა, ორი კვირა, ხომ? რაღაც სულ სხვანაირი ხდები. სულ სხვანაირი ხდები, ზერელე, უქმის მეტყველი, ცოდვებშიც ადვილად ვარდები. როცა ტაძარში დადიხარ, ხარ რაღაც მადლით, განსაკუთრებული მადლით დაცული და გიფარავს უამრავი განსაცდელისაგან. ესეც ძალზედ მარტივია, ალბათ თქვენ თვითონ დაკვირვებულ ხართ თქვენ თავს. რა მდგომარეობაში ხართ მაშინ, როდესაც ინტენსიურად, სისტემატიურად დადიხართ ეკლესიაში და რა მდგომარეობაში ხარ მაშინ, როდესაც მოწყდები ეკლესიას. და ცხოვრება კი უცბად თავდება. ძალზედ მალე, მოულოდნელად, ისე, როდესაც ჩვენ სულ არ ველოდებით მას, ისე დგება ჟამი ამ ქვეყნიდან გასვლის. იმიტომ უნდა ვემზადოთ და აი ეკლესია არის სწორედ ის ადგილი, რომელიც გვამზადებს ჩვენ უფალთან შესახვედრად. ერთმა დაგლოცოთ და გაგვიხსენოთ.